მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ახლა ლუკა და ლევანის არხზე. მე ვარ ლუკა ხუციშვილი და თქვენ რა თქმა უნდა უყურებთ ჩემს ვიდეოს. ეს არის ჩემი ძმა ნიკა ხუციშვილი. გაუმარჯოს. და დღეს ანუ 24 საათი უნდა გავატაროთ აი ასეთ სოფელში. ეს არის ჩვენი დასადინებელი, მერე საბნებ და რაღაცებს მოვიტანთ. მამა ჩემი იძახის. ხო! ხო! აქ ვარ ნაფუზართან. აქ ვართ! კაი რა. აუ იქნებით. მოკლედ მამა ჩემი იყო. მარტო დარჩევი. მარტო? ანუ მარტო რას ნიშნავს? მარტო რო იყო ცოტა ხანი. რა ხდება? და მერე შემოგიერთები. თან ეხა მეგობრებო, იმიტომ ვეუბნები, რომ ჩემი დეიდაშვილის დაბადების დღეა და უნდა წავიდეთ. გეშინია ძმა მარტო აქ გატარება? არა, ჩვენი დეიდაშვილის დაბადების დღე როა. ჯერ არ მივდივართ. კი. არა, იტყუება მეგობრებო. არ მივდივართ. აი ესეც სასმუსნავია. ახლა გაგინები ზოდე. შენ აი იუთუბერი იყო ძმა, უნდა იყო ძმა. პროსტა, აი ხალხო დაწერეთ, ვინ გინდა რომ იყოს ვიდეოში უფრო დიდი ხანი, ან მე, ან ჩემი ძმა. ტოპიკის გემო. იასნა მე. აი მეგობრებო, აი ასეთი კოლა გვაქვს. იასნია მე. წავედი მეგობრებო, ჩემი დეიდაშვილის დაბადების დღეა. რატო? რატო არა? გეშინია? რა? მეგობრებო, ეშინია, მე მგონი სიბნელის უკვე ჩემ ძმას. ნახე, იქით გაიხედე და ეშინია. რომ მაშინ უკვე კი არ წამოვიდე. აუ, ისე გვეძინება ხო? აი მეგობრებო. არა, არ გამორთო. დებილი ხარ? რატო რთავ? არა მეგობრებო, გატყუებთ ეს ბანძია. მეგობრებო, ახლა ჩამობლენდა და მე დავუძინებ. ჩამობლეუ. აი აქ უნდა დაწვეს. აი ვიდეოსაც გადავუყო. აი დაწვე. ეს ცოტა ადრე იძინებს, რაღაცა სჭირს ამბობს. აი ასე.